მოგესალმებით ყველას, მეგობრებო, აი გამოვიდით მე და ხოდა სასეინოთ მინდორში. აი ვისაც გაინტერესებდა ხოდა სიმაღლე, აი ესეთი სიმაღლისაა ხოდა. მე ვარ 1.73 თუ არ ვწდები, აი 2-ზე რო დგას. აი ამ ხელა ჩვენი ხოდა. აი კარგი ბიჭი ხარ. ცოტა ხანი გაირბინოს, გამოირბინოს და მერე დავიწყებთ ვარჯიშს, ეგრევე არ შეიძლება დაწყება. აი კარგი ბიჭი. აი რა ხელა ეშვები აქვს. ჩვენი თხოვნა იქნება, მეგობრებო, რომ გამოიწეროთ არხი, დაგვილაიკოთ და დაგვიკომენტაროთ. თქვენი კომენტარების მეშვეობით, მეგობრებო, ჩვენ ხვდებით რა მოგწონთ თქვენ და რა არ მოგწონთ და რა უნდა გადავიღოთ შემდეგში. ამიტომ ძალიან გვეხმარება თქვენი კომენტარები, თქვენი ლაიკები და ამით გვაძლევთ თქვენ სტიმულს, რომ გადავიღოთ და გაჩვენოთ ჩვენი ძაღლები. თქვენ რო არა, მეგობრებო, არ გადავიღებდი საერთოდ არაფერს, რო დავინახავდი, რომ არც ლაიკი აქვს და არც კომენტარი აქვს და არც ნახვა აქვს, უბრალოდ დავანებებდი თავს. მაგრამ მადლობა ღმერთს და მადლობა თქვენ, რომ ყველაფერი ესე კარგად მიდის და უყურებთ და გაინტერესებთ ჩვენი ძაღლები და ჩვენი ურთიერთობა ძაღლების მიმართ. აი კარგი ბიჭია ხოდა. ამიტომ დიდი მადლობა გვერდში რომ გვიდგახართ და ყველანაირად ვცდილობთ რომ ჩვენც გაგვისწოროთ როგორც ჩვენ გისწორებთ თქვენ. აი თუმდაც მაგალითს მოვიყვა წინა ვიდეოზე. ჩუმად გადავიღეთ უბრალოდ ხოდას ჭამა, მივხვდით რომ მოგეწონათ, გარკვეული ლაიკები დააგროვა და გარკვეული ნახვები და გადავწყვიტეთ ზარაზეს ჩავწეროთ ესეთი ვიდეო. აი რამ ხელა პირი აქვს. ჩამეტია მთლიანი ხელი. აი კაცი. ხოდა, თქვენ რო ამ ყველაფერს აკეთებთ, მეგობრებო, ჩვენც გვაძლევთ ამ სტიმულს, რომ რაღაც საინტერესო რაღაცები გადავიღოთ ხოლმე. აი, კარგი ბიჭი. ცხიმიანი ბიჭი. თქვენთან ერთად ვაკეთებთ ძალიან დიდ საქმეს, გადავწყვიტეთ მიგვეწერა ერთ-ერთ ბლოგერისთვის, რუსი ბლოგერისთვის, რომელსაც აქვს თავის არხი YouTube-ზე და იღებს მგლის გუდავ ძაღლებს. ოღონდ იღებს ალაბაებს, თურქმენულ ჯიშის ძაღლებს, ანუ ალაბაი არის თურქმენული ჯიშის ძაღლი და უბრალოდ რუსებმა როგორც ჩვევიათ გადაწყვიტეს რომ დაერქვათ ამ ჯიშისთვის სუა აზიური ნაგაზი, მთლიანობაში რო აიღოთ, როგორც მაგალითად მოუვიდა ჩვენ გძელბეწვია ნაგას, დაარქვეს კავკასკაი ავჩარკა, ხო? კავკასიური ნაგაზი. ხო და ეს ბიჭი იღებს თურქმენულ ძაღლებს, სულთა თურქმენულ ძაღლებს, საიდანაც არიან ეს ალაბაები წარმოშობით და ვთხოვეთ რომ ჩვენი ვარჯიშის ვიდეო აეტვირთა და იქ ავხსენი და ვილაპარაკე ჩვენ ქართულ ჯიშზე და მინდოდა რომ გამეცნო ჩვენი ჯიში საზოგადოებას და უფრო მეტი სწოდნოდა და გვენახებინა ჩვენი ჯიში თუ როგორი ლამაზი ჯიში ძაღლი ყვავს, როგორი მამაცია და როგორია ტანზეს საერთოდ. და რამოდენიმე ძაღლი მოვიყვანე მაგალითად, ქართული ძაღლები. იქ ყველაზე ისეთი ძაღლი მოვიყვანე მაგალითად ლეგენდა ძაღლი წითელი ხოდა. და აი თქვენთან ერთად ვაკეთებ ამ ყველაფერს სიყვარულით, საქართველოს სიყვარულით და ჯიშის სიყვარულით, რომ ეს ყველაფერი დავძრათ და ხალხმა, რაც შეიძლება ბევრმა ხალხმა გაიგოს ჩვენი ჯიშის შესახებ და მიხვდნენ და ერთხელ და სამუდამოდ გაიგო რომ ეს ჩვენი ჯიშია. აი კარგი ბიჭი, დაგვიცვა რომ მიხვდე რომ ეს ჩვენი ჯიშია და არავინ აღარ წაგვართვას და ამით ხელს უწყობ ჩვენ საქართველოს, ჩვენ ჯიშს, ჩვენ ძაღლებს, მეგობრებო. რამოდენიმე დღეში გამოვა ეს ვიდეო, ატვირთავენ ამას თავის არხზე YouTube-ზე და მე როცა ატვირთავენ გთხოვთ, ლინკს დავტოვებ აღწერაში მე და გთხოვთ რომ პროსტა შეხვიდეთ მაგ ლინკზე და დააკომენტაროთ Georgian Dog და დაულაიკოთ მაგ ვიდეოს, იმიტომ რომ გვერდში დაუდგეთ და მეტი ნახვა გქონდეს და მეტი ინტერესი გქონდეს მაგ ვიდეოს. თქვენთან ერთად, მეგობრებო, დავძლებთ ყველაფერს. მე ამის იმედი მაქვს, ამის მჯერა და თქვენი გვერდში დგომა ჩვენ ძალიან გვეხმარება და ვაკეთებთ ერთად დიდ საქმეს. აი კარგი ბიჭია ხოდა. ამიტომ დიდი მადლობა ყველას, ჯიგრებო, მაგათ მიყვარხართ, გეხვევით, გეფერებით ყველას.
და ერთი თხოვნა უნდა მექნება მეგობრებო, თუ გეკნებათ რა თქმა უნდა სურვილი და საშუალება რომ ეს ვიდეო დალინკო თქვენ გვერდებზე, ატვირთოთ, მნიშვნელობა არ აქვს, ეს Facebook-ი იქნება თუ რამე სხვა გვერდი, რომ უფრო მეტმა ხალხმა გაიგოს ამ პროექტის შესახებ და მაგ დროს როცა იტვირთება ჩვენი ვიდეო მაგ არხზე, ლინკზე გადავიდეს და დაალაიქოს და დააკომენტაროს. ამით მართლა დაგვიდგებით გვერდში და ბევრ რაღაცას ვიზავთ ერთად. ამიტომ ნუ დაიზარებთ, დალინკოთ თქვენ გვერდებზე ეს ვიდეო, რომ გავითარდეთ, ერთად გავითარდეთ, მეგობრებო. არა მარტო მე, არამედ ყველა ერთად, მთელი საქართველო და ეს ჯიში. იმედია სწორედ გამიგეთ, იმედია გვერდში დამიდგებით და ამ ეს ვიდეო დააგროვებს იმდენ ლაიქს და იმდენ ნახვას, რომ ძალიან ბევრი გამომწერი გვეყოლება და ის დრო როცა მოვარო, გადავიდეთ ლინკზე. ძალიან ბევრი ნახვა ექნება იმ ვიდეოსაც. აი, კარგი ბიჭია ხო და. აი ესე მეგობრებო, დავიცალე მთლიანად. ჩვენ კიდე ამ პროექტებს გავაგზელებთ მეგობრებო, სხვადასხვა ბლოგერებს ვთხოვთ, ვისაც აქვს შეხება და ისეთი არხი აქვს, სადაც აჩვენებენ გლის გუდაო ძაღლებს, ვთხოვოთ რომ ჩვენი ვიდეოები ატვირთონ ხოლმე და დაგვიდგენ ამით გვერდში. რუსულ YouTube-ზე მეგობრებო, იმიტომ რომ ხოლოდ და ხოლოდ არანაირი ხელფასი არ აქვს იქიდან, აი ჩაოლებდივართ ვაკეთებ სიყვარულით და ვიღებ რუსულად, რუსულად ვსაუბრობ, იმიტომ რომ მინდა რომ ქვეყანას გავაგებინო, ანუ ინგლისური არ ვიცი სამწუხაროდ, მაგრამ რა ენასაც ვფლობ იმ ენაზე ვცდილობ რომ აუხსნა ხალხს და ვაჩვენო ჩვენი ძაღლები და პოპულიზაცია გაუწიო ჩვენ ჯიშს. ანუ ვაფშე просто რუსული არ მაქვს საქართველოს სიყვარულში და ჯიშის სიყვარულში. თავიდან ვიღებთ ჩემსაც ბიბულს, რომ ეჩვენებინა ჩვენი ბიბულები, საქართველოს ბიბულები, მე როცა შევიძინე ხო და არა, იქამდე ყავდა თეთრი თათი, რომელსაც ვერ მოუვარეთ, როგორ ვერ მოუვარეთ, ანუ პური თვარა და ლენტვი ავანთყოფილები ვიყიდეთ, რომელიც ვერ გადავარჩინეთ. ანუ იმედი ქონდა რომ გადავარჩენი და ვერ გადავარჩინე. ხო და იქიდან დაიწყო ამ ჯიშის სიყვარული და გადავწყვიტე რომ ეს ჯიში განვითარდეს სხვადასხვა ქვეყნებში და იცოდნენ ჩვენი ჯიშის შესახებ. აი წავიდა, წავიდა მაგარი კაცი, ჩვენი თეთრილო. აი ცოტა მიჭირს ესე გადაღება, უკუხმათ რომ მიჭირს ტელეფონი, მე თვითონ ვერაფერს ვერ ხედავ, რას ვიღებ, იმედია გამოჩდება ჩვენი ხოლმე. აი მაგარი ბიჭი. Цамо, цамо. Маграт მიყვარს, მაგარი კაცი. აი, იქ არის ფარა და გვიყეფენ, ეხა კადრებში არ გამოჩდება, ალბათ ხმარი იქნება. მაგრამ აი, ძაღლები არიან და გვიყეფენ და აი ხოდას რეაქცია. ესე შვიდა თვალყურს ადევნებს. აი, მაგარი ბიჭი. იმედი არ გაგვექცევა ფარისკენ, იცის რომ ჩემგან მოხვდება და ესე кайფობს, უყურებს. აი, კარგი ბიჭი. აი, მეგობრებო, აი იქ არიან, არ ვიცი ეხა გამოჩდება თუ არა კადრში. მე მგონი ისმის ხმა. აი, კარგი ბიჭი. ლამაზი ადგილებია ძალიან. მეგობრებო, თუ იმეს გყავთ რამე საინტერესო ეგზემპლარები, ანუ ლეგენდა ძაღლების ეგზემპლარები, შვილიშვილები, ან შვილთა შვილები, მოგწერეთ Facebook-ზე, როგორ მაწერია, დავტოვებ მაგას აღწერაში. მომწერეთ, იქნებ შეუხდეთ, თუ ძალიან შორს არ ახართ, ჩამოვიდოდი და გადავიღებდი თქვენ ზაღს, მოუყვებოდით თქვენ ზაღზე თუ როგორ მოხდა თქვენთან, რა ხნისაა და ასე შემდეგ, ვისი ვინ არის და ხალხ გავაცნობდით თუ საქართველოში რა ზაღლები დაგვჭე, იმიტომ რომ ბევრი ზაღლები გაიყვანეს რუსეთში სამწუხაროდ, მაგრამ იქნება რაღაც ეგზემპლარები დარჩენილი, რომელიც იქნება ძალიან საინტერესო ჩვენი მოსახლეობისთვის.
და არა მარტო ჩვენი მოსახლეობისთვის, თლიანად რო გავაცნოთ ყველას, რა ძაღლები ყავს, იმიზეთ კი არა რომ ვიღაცას მივყიდოთ. იმიზნით რომ იცოდნენ რომ არიან ესეთ ძაღლები ჯერ კიდე დარჩენილები ამ ლეგენდების შთამომავლები საქართველოში. აი, კარგი ბიჭი. ამით უნდა დაგემშვიდობოთ მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე და ნუ დაგავიწყდებათ, რაც გითხარით, რაც გთხოვეთ, ერთ საქმეს ვაკეთებ მეგობრებო და ეს სამომავლოდ დაგვიფასდება და ბევრ ამას მივახცევთ ერთად. აბა, კარგად, მომავალ შეხვედრამდე.